ლიას თვითმიზანით ციხეში ხანგრძლივად ყოფნა, ბრალდებულის გაჯიუტებას და გირაოს გადახდაზე ისევ ხისტ უარც პროკურატურა სწორედ ამ დასკვნამდე მიხავს. ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს პატიმრობის ორი თვე 17 აპრილს უსრულდება. აკვეთის ღონისძიების გადასინჯვა მომდევნო კვირას იგეგმება. მოსამართლის გადაწყვეტილებით მელია პროცესებზე დასწრებას შეძლებს. Камелия 13 აპრილიდან საკუთარ სასამართლოს ხდომებს დაესწრება. ეს გადაწყვეტილება მოსამართლემ დღეს დაცვის მხარის შუამდგომლობის დაკმაყოფილებით მიიღო. Убрал член было период без гамма обычно черки до шелевой кос правды без один из процедур там хотя бы экономилия там у кида пулипа сугата сама талдан сажа марта жулебис органы без снимать там из асто пати без цена там органы без снимать да имеет свито это мама очень из монаци до обистрос так мы сейчас сидим как было гарзил до конструкцию режим ши проблема там так а что я сама куда дня как бы куда не бы это то что были это сама ты так мы 17 აპრილს ორი თვე გადის, რაც მელია საპატიმროშია. ამ ვადის ფარგლებში მოსამართლემ აყვეთ ღონისძიებას უნდა გადახედოს. დაცვის მხარე ბრალდებულის გათავისუფლებას ითხოვს. ადვოკატი ამბობს იმასაც, რომ თუ პატიმრობა გირაოთი შეიცვლება, ამ თანხას მელია მაინც არ გადაიხდის. თუ კი მოსამართლე მიიღებს გადაწყვეტილებას და ნიკა მელიას შეუფარდებს კოლავ გირაოს, ჩვენ პოზიციაზე დავრჩებით, რომ მასთან მიმართებით ეს გირაოც იქნება უკანონო და ეს ახვედის ღონისძიება რაც შეეხება გირაოს გადახდას რა თქმა უნდა ჩვენთვის იქნება მიუღებელი მელიას მხრიდან გირაოს არ გადახდა პროკურორებს შტაბეჭდილებას უქმნის რომ ბრალდებულის და მისი უფლებადამცველების თვითმიზანი მელიას დიდი ხნით პატიმრობაში ყოფნა ნიკანორ მელიას პატიმრობა არასდროს ყოფილა პროკურატურის თვითმიზანი პროკურატურამ საჯარო განცხადებით დაცვის მხარეს შესთავაზა კონკრეტული სამართლებრივი გზა მათი მზადყოფნის შემთხვევაში როგორ უნდა მომხდარიყო აღკვეთის ღონისძიება პატიმრობის შეცვლა უფრო მსუბუქი აღკვეთის ღონისძიება რეალურად ნიკანორ მელიას და მისი ადვოკატების მიზანი არის რაც შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს ნიკანორ მელიას პატიმრობაში ყოფნა ნიკანორ მელიას პატიმრობა არის ნიკანორ მელიას თვითმიზანი საქალაქო სასამართლოს ეზოში დღეს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის მხარდასაჭერად ოპოზიციური პარტიების წევრები შეიკრიბნენ. მათი მთავარი პათოსი ასეთი იყო, რომ მელიას საქმე სრულად პოლიტიზირებულია. ამ განცხადების საპასუხოდ კი მართველი გუნდის წევრები ოპონენტებს სპეკულაციებისგან თავის შეკავებას ურჩევენ. ქართული ცნების წევრების თქმით, გადაწყვეტილება, რომელსაც მოსამართლე იღებს, პოლიტიკურად მოტივირებული ვერ იქნება. ნინო ჩახნაშვილი არ იღებს დამოუკიდებელ გადაწყვეტილებებს და ვერ მიიღებს ვერც 13 აპრილს. ეს არის პირდაპირ ნაკარნახევი პოლიტიკური კონიუნქტურიდან, ის ასრულებს პოლიტიკურ დაკვეთას. დღეს არანაირი საჭიროება გამოძიების ინტერესიდან გამომდინარე. ნიკა მელია იყო საპატიმროში, წინასწარ პატიმრობაში არ არსებობს. უფრო მეცაც გეტყვით. ბრალის წაყენებიდან 2 წელია უკვე გასული და თურმე გამოსაძიებელი ჰქონდათ. უკვე გამოძიებული უნდა კონდეთ, ამიტომ ეს არის პოლიტიკური გადაწყვეტილება. აქ არის ერთი შესაძლებლობა, რომ მან გამოთქვას თანხობა გირაოს გადახდაზე და ამ შემთხვევაში პროკურატურა მზად არის, რომ მიმართოს შუამდგომლობით სასამართლოს და მეორე გზა არსებობდა ამნისტიის სახით, რომელზეც ასევე მათ უარი განაცხადეს. ასე რომ, როგორც ჩანს, ჯერჯერობით ეს კიდევ მათ ინტერესში ჩება, რომ ნიკა მელია იყოს საჩიახშოების დაწესებულებაში. სასამართლო ხელისუფლება არის დამოუკიდებელი შტო, არის ცალკე ინსტიტუცია, რომელიც ობიექტურ მტკიცებულებებზე დაყრდნობით მიიღებს შესაბამის გადაწყვეტილებას. დატოვებს თუ არა საპატიმროს ნიკა მელიას თავად ნიკა მელიაზეა დამოკიდებული. ამისთვის ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე მხოლოდ გირაოს გადახდაზე უნდა დათანხმდეს.